ჩენისთანავე პატრიარქი საქველმოქმედო ფონდის გენერალურმა მენეჯერმა ინფორმაცია სოციალურ ქსელში გააავრცელა. ამბობს, რომ სახლს, რომელშიც ამჟამად ცხოვრობს, სხვა მფლობელი არასდროს ყოლია. სახლი აშენებულია ბაბუაჩემის მიერ 1958 წელს და ამ პიროვნებებს არ უცხოვრიათ არასოდეს მთელი ამ სახლის ისტორიის მანძილზე. როდესაც გუშინ შევამოწმე ჩემი გვარი და ჩემი მეუღლის გვარი არის თუ არა საარჩევნო სიაში ამ მისამართზე რეგისტრირებული, აღმოჩნდა, რომ მე და ჩემი მეუღლე საზღვარგარეთ ვართ. ახალი მდგომარეობით, 1 აგვისტოს მდგომარეობით, ანუ არ ვიმყოფებით საქართველოში, ხოლო ეს სამი ადამიანი, უცხო პირი, რომელიც საერთოდ ჰაერიდან არის მოტანილი, არის რეგისტრირებული ჩემს მისამართზე, ჩემს სახლში. ამ მომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში განმარტავენ, რომ კომისიამ ამგვარი უზუსტობის არაერთი ფაქტი აღმოაჩინა. კაცეტაძის კომისიაში ამბობენ, რომ უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში ამ მომრჩეველმა კომისიას უნდა მიმართოს. ასეთი მიწერილი ადამიანი არათუ 3-72000 ადამიანი გვყავს ჩვენ რეგისტრაციიდან მოხსნილი და 118000 რომელსაც პირადობის მოწმობა გაუქმდა და სამწუხაროდ სახელმწიფო უწყებებმა მათ საარჩევნო ხელისუფლება შეუზღუდეს. რა შეეხება მიწერილ ადამიანებს, ისინი საარჩევნო მიზნებისთვის იქნებიან განცალკევებული, ხოლო ასეთ მოქალაქეების რეგისტრაციიდან მოხსნისათვის მათ უნდა მიმართოს სამოქალაქო რეესტრს. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველის თავმჯდომარე ირინა ფუტკარაძე ამბობს, რომ თუკი ასეთი ტიპის უხეში უზუსტობები საპარლამენტო არჩევნებისთვის არ აღმოიფხვრება, საარჩევნო სიების პრობლემა კვლავ იარსებებს. სამქალქო რეესტრს მოუწევს ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით საჯარო ინფორმაციის გაკეთება. მოუწევს ძალიან დიდი მუშაობა, რომ ცოტათი მაინც გაასუფთავოს ეს სიები. რეალურად მე ვთვლი, რომ თუ ასე გაგრძელდა, არჩევნებისთვის სიების პრობლემა კვლავ დღის წესრიგში დადგება. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოში დღეს კომენტარის გაკეთება ვერ შეძლეს. მიზეზად ფაქტის გადამოწმებასთან დაკავშირებული პროცედურები დაასახელეს.